Olimpiur Cetskhls Khval Kutaisi Tsqaltobodan shemoitanen aghmashenebis sakhelobis moedanze Mesxishvilis teatris tsin Cetskhls Olimpiuri da Msoplio Chempionebi 19 saatze anteben. Tbilisi momxtari traikuri movlenebis gamo Evropis akhalgazrduli Olimpiuri festivali Tbilisi 2015-is saorganizatsio komitetis gadatsqvadilebit Olimpiur Cetskhltan dakavshirebuli sazeimo kontsertebi da Chiragdni sazeimo msrolobebi droebit gaokhmebulia. Qvela munitsipalur ertheulshi Olimpiuri Cetskhls simbolurat aintheba da Chiragdani daregmili marshrutis mikhedvi გააგრძელებს მოგზაურობას საქართველოს რეგიონებში. იმ მასშტაბით, რაც დაგეგმილი ჰქონდა, აღარ შესრულდება. იმის გათვალისწინებით იცით, რომ ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა იმ ტრაგიკული თბილისში მომხდარი ფაქტის გამო, მე კიდევ ერთხელ მაქვს საშუალება მიუსამძიმ, რომ ის ოჯახებს და მთლიანად თბილისს და მთელს რესპუბლიკას ეს ამუბედურების გამო და ეს არის ძირითადი მიზეზი და ჩათვალა ქალაქის ხელმძღვანელობა ოლიმპიურ კომიტეტთან ერთად. Რომ ეს ღონისძიება იმ მასშტაბით აღარ განხორციელდება. Ალბათ წინასწარი მონაცემებით შესაძლოა ვარაუდობთ ოლიმპიური ცეცხლი შემოვა ქალაქში, მაგრამ ერთ ადგილზე შემოვა ძირითადად მოედანზე ქალაქის ცენტრში. მას ოლიმპიური ჩემპიონი ან მსოფლიო ჩემპიონი შემოიტანს და ცეცხლი ალბათ დარჩება ღამის განმავლობაში, როგორც იყო დაგეგმილი ქუთაისში, შემდეგ კი მეორე დღეს დილით გადაეცემა ბაღდადის რაიონს.